ლაპარაკობთ კიდე აი კოლონიურ მდგომარეობაზე და ეხა ცისფერ ტერორთან ერთად სხვა ტერორიც არის. ეხა ჩამომძარდა ესე იგი ამ ნატოს წარმომადგენელი ხავიერ კოლომინა და ერთი უნდა განახოთ რა განცხადებები გააკეთა აქა ეს. ესეც ტერორია რო იცოდეთ რა. Ვიცით რომ ქართველებმა მიაღწიეს გარკვეულ პროგრესს ზოგიერთ ყველაზე მნიშვნელოვან რეფორმებში, რომლებსაც საქართველოს ხელისუფლებისგან ვითხოვდით. ხედავთ რომ ჯერ კიდევ არის სივრცე გაუმჯობესებისთვის, განსაკუთრებით ეს ეხება უსაფრთხოების სექტორის ზედამხედველობას, სასამართლო სისტემის რეფორმას, დეპოლარიზაციას, დეოლიგარქიზაციას. ეს ასპექტები არის ნაწილი იმ ცხრა ნაბიჯის, რომლებზეც ევროკავშირი საქართველოსგან უფრო მეტის გაკეთებას ელის. მიგვაჩნია რომ ზოგიერთი რეკომენდაცია შესრულდა, ზოგიერთზე ხელისუფლების ვამ იყო გადაწყვეტილებები, რომლებსაც მხარს უჭერთ, მაგრამ გჯერა რომ არსებობს სივრცე გაუმჯობესებისთვის. კვლავ უბიძგებს საქართველოს ხელისუფლებას რომ ვიხილოთ ამ რეფორმების განხორციელება, ველით რომ ევროკავშირიც ძალიან ყურადღებით დააკვირდება ცხრანაბიჯის იმპლემენტაციის მიმდინარეობას. რაც შეეხება არჩევნებს, ჩვენთვის დემოკრატია ფუნდამენტურია, ეს არის ალიანსის პრინციპული ღირებულება. გვინდა დემოკრატია მუშაობდეს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს, ასე რომ არჩევნები დემოკრატიის დიდ ნაწილს წარმოადგენს. ისინი უნდა ჩატარდეს სამართლიანი და კონკურენტული გზით და ეს არის გზავნილი, რომელიც გადავეცი პრეზიდენტს, პრემიერს, მინისტრებს. არჩევნები იყო ოპოზიციასთან დიალოგის ნაწილის. ფიქრობ, რამდენადაც მნიშვნელოვანია თავად არჩევნები, მნიშვნელოვანია ასევე ოპოზიციისა და მთავრობის როლი. ჩემი აზრით, დემოკრატია არის მთავრობისა და ოპოზიციის საერთო პასუხისმგებლობა. იმედი გვაქვს, რომ 2024 წლის ბოლოს რეალურ და ცოცხალ დემოკრატიულ პროცესს ვიხილავთ. ხავიერ კოლომინა საქართველოსში წელს უკვე მეორედ იმყოფება, თუმცა ახლა მას საგარეო მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სერიოზული ცვლილება დახვდა, გულისხმობ საქართველოსა და ჩინეთს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის დაწყებას. ჩვენ ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ვკითხეთ, როგორ შეაფასებდა ის ამ თანამშრომლობას. მან საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდა სიფრთხილისაკენ, განსაკუთრებული აქცენტი კი გააკეთა სტრატეგიულ ობიექტებსა და ჩინურ ინვესტიციებზე. მას არ დაუკონკრეტებია, რომელ პროექტებს გულისხმობს ამ მიმართულებით, თუმცა სავარაუდოდ ნატოელმა მაღალჩინოსანმა იგულისხმა ჩინეთის ინტერესი, რომ ააშენოს და იყოს ინვესტორი ისეთი მნიშვნელოვანი პროექტისა, როგორიც არის ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი. დიახ, ვისაუბრეთ ამ თემაზე. ჩვენ ვცხოვრობთ გეოსტრატეგიული შეჯიბრების მსოფლიოში. ეს ცხადია. ჩვენ არ ვადარებთ რუსეთისა და ჩინეთის სიტუაციას, მაგრამ ჩვენ გვაქვს შეშფოთება უსაფრთხოების გამოწვევებთან დაკავშირებით ჩინეთიდან. აქედან გამომდინარე, მიგვაჩნია, რომ ჩვენს პარტნიორებს და მოკავშირეებს შესაძლოა ჰქონდეთ უფრო დახვეწილი ურთიერთობა ჩინეთთან. ჩინეთი შესაძლოა იყოს პარტნიორი გარკვეულწილად, გლობალური აქტორი. ნატოს ჩართულია ჩინეთთან, მაგრამ ამავდროულად უნდა ვიყოთ ფრთხილები იმ ფაქტთან, რომ ის წარმოადგენს უსაფრთხოების გამოწვევას, განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება კრიტიკულ ინფრასტრუქტურას, ასევე დამოუკიდებლობას, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს გარკვეულმა ინვესტიციამ. ეს არნიშნავს, რომ არ შეიძლება პარტნიორობა ან ინვესტიციის მიღება ჩინეთისგან. სრულად განსხვავებული ამბავია რუსეთთან, რომელიც ჩვენთვის არის საფრთხე, ძალა, რომელიც იჭრება და ეს პოზიცია არ შეიცვლება, ვიდრე ომი გრძელდება. ეხლა დააკვირდით ბოლოს, რა თქვა, ეს ჩინეთთან დაკავშირებით და ჩვენცო გვაქვს კი, რა თქმა უნდა, ჩინეთი ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორია ერთ-ერთი ამერიკის შეერთებული შტატების, ნატოსიც. მაგრამ თქვენო კიო, ეხლა ვერ იტყოდა რომ არ ქონდეთ ურთიერთობა, ეხლა დიპლომატიურ ენაზე არ შეიძლება მაგის თქმა, მაგრამ მაინცო თავი უნდა შეიკავოთ კრიტიკული ინფრასტრუქტურა. ეხლა კრიტიკული ინფრასტრუქტურები რას გულისხმობენ? ესე გულისხმობენ იმას, ანაკლიის პორტს. ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ანაკლიის პორტი უკვე აშენებული ქნებოდა 15 ჯერ, რომ არა აი ამ ამერიკელების მიერ დაბლოკვა ჩინური კომპანიებისა. ჩინელები დაინტერესებული იყვნენ. ერთ-ერთი ქართველი ბიზნესმენი ქარჩავა, მე მგონი, ხო? კი, თეიმურას ქარჩავა სურდა, რომ იქ აი ეს კომპანიას Power China შემოყავდა. ხო, შემოყავდა, ესე იგი, და ეს დაბლოკა ამერიკელებმა, იმიტომ რომ და სპაში სააკაშვილი იყო ხელისუფლებაში. რა თქმა უნდა, ამის გამარჯვებინეს. ხო, ხაზარაძეს. და ეხლა რაუდათ ამათ, ესე იგი, რუსებთან ურთიერთობა არ ქონი, არ იქონიოთ. ჩინეთთან ურთიერთობა არ იქონიოთ. აბა ეხლა ზიმბაბვესთან და კამბოჯასთან ურთიერთობით საქართველოს ეკონომიკა ვერ გაცოცხდება.
Vista nu da viurtierto, bo tava mai interesant, certi vista. Vedea, tuto neșegi, că tuto n-ar apris bobce pe biarăria. Economica s-a modrat pe cuentan. Ho, ta investiție s-a modrat. Ho, tuto rabi. Ahnei, fabrică. Nato, roșevi, da, turkeci, da, to, șesmi, șesmi. Turketva, turketi, acuam, da, ibitoro, marșla didi capitali ceates. Da, eseri capital zdebe, baia, patara, ieși, nido, lobgeari, ieși, da, pindara, stemși. Da, ia că aveți sodomisturi, mă duc la agață, oni ziemeși. Erti sacarbo, tu așe nebula, bati pulit mai interesează. Erti sacarbo. Rol aparacome, nimic ce s-a cheprut, ai ce, agața, gehmare, mi-a agața, cabovi de americi se ucida, agața, 2 miliarde de euro, agața, 5 miliarde. Ara, raca, ara, meverga, gratuar un acunde, cine te, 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 Ormozda ati procenti aris, ehla, garko ucilat, ruseta najsavač robrunva da. Če davina, da je omma, ruset ukrajini somma, da sankcije ima, verz Belorusija čamošales. Da verz, piriki sami procenti gajzer da ruseti se segi ekonomika, nasebe Belarusijis, imitoro, eseni arijan kavširši mudmivat, Belarusic, da ruset, da čine ta nakon, tak ide svakog nevta, da čuje ne segi. Raguinda, vergauge, bolo bolo, aia ma tșem cure unda vi, o, ta ama tșcuaze via, o, telic cure, ba. Eseni, tuitonat se segim, șieri colave, n-am cuecanas. Da, cuecanas și arcuda, dar ce s-a dat s-a tot. Cuela garbis, o, cred, au tacara. Ta ne segi, mic, dahmare, ma s-a țarguat zlevel. Imitor, o, tcuero, usap tot cuecala harto. Ta ne segi, este, a cat se catastrofa. Directiva, pirda pir, aia am zis iar, da, am zis iar. Imi imitați s-a recos, ic ca uide, ic ar mi-mișoan, ac ca uide, ac ar mi-mișoan, aia se e ce ni s-a.